ის გამარჯვებისთვის. იმიტომ რომ უკვე იმას უმრავლესობა არ გააჩნია და ალბათ ის იცოდნენ და დაფიქრდება, რომ როგორ მოვიქცე. ცხადია, უნდა მოხდეს აუცილებლად ყველა იმ მოსამართლის, ყველა იმ პროკურორის, ყველა იმ გამომძიებლის დასჯა კანონის მიხედვით, რომლებიც იღებდნენ არასწორ გადაწყვეტილებებს, ეს იქნება, ვთქვათ, სისხლის სამართლის თუ ადმინისტრაციული სასჯელის მხრივ. და მე მომხრე ვიქნები თუ ის, ვთქვათ, ჯარიმები, რომელიც, ვთქვათ, ნაწილი მეც დაკისრებული მაქვს, ძალიან ბევრ ადამიანს დაეკისრა, რომ ეს თანხა, რაც, ვთქვათ, ჩვენ გადავიხადეთ კი არა, ჩამოგვაჭრეს უფრო სწორად, უმეტესობა არ იხდიდა იძულების წესით, ვთქვათ, ყადაღის დადებით მოხდა.